ze. Ava tsaigo dartkhma shoridan. O da kochak mekbas uke modni setshi ve gagrelebi. Aba es pasita. Ai da ushedia, tausin bashoms mekare. Akrobatuli nahtomi. Absolutura dautsoli igo galis Leo Putalia. Galia kargi epizodi. Kochakshi. Ვერტი ძალიან კარგი გადაცემა და შეიძლება მახარობლიძე არ არის თამაშგარემდგომარეობა რატომ მოძუნდნენ მას მეც
მოწოდების დაღიბათა მომენტი შევჩუკი გამოვიდა. ახაც არაფერი არ არის. კლუბი მეკარის მართულ გაგაცემა და აქ შეიძლება საკიბათოებისო შექმნა დარტყმა და ბრაო შევჩუკს. ვანო კურძელა და არ არის სამაჯგარებ მდგომარეობა ისიანი პასი საჯარიმოში ვადიმ შევჩუკი Thank you.